შემდეგი, ბარემ კადრში ჩანს და ამაში დევს 1, 2, 3, 4 რაღაცა და სათვალეებს გავს აი ესე, სათვალის ჩასადებებს გავს აქედან და აქ კიდე სხვა ყუთია. ანუ წესით ორი რაღაცა დევს შიგნით. სათვალის ჩასადებები. ეხლა შიგნით სათვალეს რო იგოს, იდოს, შეიძლება გამოვშტერდე. რატო აქვს სათვალეს? აა, არა. საკმაოდ უხარისხოა ერთი სიტყვით რა. ყვიალები და აი ესე შემდეგ, აი. ეს არის რაღაც ძალიან ცუდი რაღაცა ჩანს. აი ესეთი ყუთი, რაღაცის სეტია და ვნახოთ რისი სეტია. ერთჯერადი პინცეტები. ბლომად. ერთჯერადი ესე რა არის? ერთჯერადი ესენი ამოსაღებები, ეს ნაყინის არის? და მთავარი ერთჯერადი აი ესენი. ნაყინის არის ალბათ. ნაყინის არა. ყუთზე ახატია, რომ აგე ჩასაყრელია, შეგიძლია M&M's-ები ჩაყაროთ, შეგიძლია სტაფილო ჩაყაროთ დაჭრილი და რაღაცეები და მაგისთვისაა. ნუ სამზარეულოსთვისაა. აი, არა უშავს რა. ნუ ეს ერთჯერადია თუ მრავალჯერადი არ ვიცი, მაგრამ კაი ბლომად არის. დაგვრჩა ოთხი ამანათი, ეს შემდეგი. ერთი ცალი აღარ ძევს სავარაუდოდ. და შიგნით დევს, მოდი ტრაკიდან გავხსნი. ოჰო, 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 რაღაცები მოყვა, ოჰო. ვაი, ვაი. ეს არის საპნის დისპენსერი, სამი ცალი ერთად, რომელსაც დააჭერ და ესე ჩამოდის და ეს კედელზე უნდა მიაკრა, ან მიაკრა მისაკრავის მოყვება, ან მიაშურუპო, აი ეს მოყვება. ძალიან ლამაზია სხვათა შორის. და თავისი ისიც მოყვება, ზემოთ გასახსნელი რა. აი ესეთი ძალიან ლამაზია და ძალიან ესეთია. სამი ცალი შეგიძლია ესე ერთ ბაშად იდოს. ძალიან კაი რაღაცა. თავისი პატარა ისიც მოყვება, რომ მერე მიაშურუპო სადმე.